კი ბატონო, ოღონდ ჩემი მე აქტიურად აქტიურობისტი ვარ ნარკო მსუბუქი ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციის და ზოგადად მიმაჩნია რომ ადამიანი საკუთარ თავს რას დამართებს მისი საქმეა, ასეთი იდეოლოგია მაქვს მე. მეც გეტყვით არა მხოლოდ მსუბუქ ნარკოტიკზე აქვს საუბარი, ჩემი აზრით უნდა იყოს სრული დეკრიმინალიზაცია, ნიშნავს რომ არც ერთ ნარკოტიკზე მოხმარებაზე და იმაზე რომ ადგილ თქვა ადამიანს აქვს თავისი მოხმარებისთვის ნებისმიერი ნარკოტიკი, ამისთვის ციხეში არ უნდა სვავდნენ და ამისთვის მე არ უნდა იყენებდნენ ამ ციხეში ჩასმულ თუ საპროცესო შეთანხმებით გამოშვებულ ადამიანებს, რომ შემდეგ გავიდნენ სხვა კრიმინალურ ჯგუფებზე.